1999 წლის 9 აპრილი, დღე რომელმაც ქვეყნის ისტორიაში განსაკუთრებული კვალი დატოვა. მას შემდეგ 30 წელი გავიდა, თუმცა ქართველების გულებში ტკივილი არ განელებულა. ჩარლზ ჩაპლინის კომპოზიციითა და წუთიერი დუმილით საკუთარი ტკივილი გამოხატეს და პატივი მიაგეს 9 აპრილს დაღუპულ ადამიანებს ეროვნულმა სიმფონიურმა ორკესტრმა ნიკოლოზ რაჭველის ხელმძღვანელობით და ლიზა ბათიაშვილმა, რომელიც ორკესტრთან ერთად ახალ პროექტზე მუშაობს. ჩვენ ხშირად შევკრებილ ვართ 9 აპრილს ეროვნულ ორკესტრთან ერთად და დღეს, რადგან საიუბილეო თარიღია და 30 წელი გავიდა, მაინც გამორჩეულია ლიზას თბილისში ყოფნა ჩვენთან ერთად, ვინაიდან პირველად ავაჟღერეთ ერთობლივად ამ ჩვენი სამომავლო პროექტის ბგერები. რა თქმა უნდა, დაგვიხარდება, რომ პრემიერა იყოს საქართველოში, თუმცა მტკიცედ გადავწყვიტეთ, რომ ეს მხოლოდ მას შემდეგ გახდება რეალური, როდესაც საბოლოოდ სახელმწიფო გადაწყვიტავს ეროვნული ორკესტრის ბეთს ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში. 9 აპრილი ყოველთვის მნიშვნელოვანი თარიღი იყო და ეს დარჩება ჩვენს მოგონებებში და მინდა, რომ არასდროს არ დაგვავიწყდეს, რისთვის იბრძოდა ქართველი ერი. რაც შეეხება დღეს ეროვნულ სიმფონიურ ორკესტრს, ჩვენ ახლა ვმუშაობთ ძალიან ისეთ საინტერესო ახალ პროექტზე, რომლის დეტალებს სამწუხაროდ ვერ მოგიყვებით, იმიტომ რომ არის საიდუმლო, მაგრამ ეს პროექტი დაკავშირებულია ჩვენ შემდეგ ალბომთან. მინდა, რომ რაც შეიძლება ჩქარა მოგვარდეს ორკესტრის პრობლემა, იმიტომ რომ წარმოუდგენელია, რომ ამდენი წელი ეს ორკესტრი ესე დონეზე მუშაობდეს, ვითარდებოდეს და არადა არ აქვთ მათ თავისი დარბაზი. სოფლიოში აღიარებული მევიოლინე ლიზა ბათიაშვილი საქართველოში ეროვნული სიმფონიური ორკესტრის მხარდასაჭერად ჩამოვიდა. ამასთან ერთად კი ახალ პროექტზე მუშაობს, რომლის დეტალებსაც ჯერჯერობით სიურპრიზად ტოვებს.